საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ბათუმის საკრებულოს წევრების ბიზნეს ინტერესებით დაინტერესდა. ორგანიზაციამ დღეს სხვადასხვა კერძო კომპანიაში მათი ფინანსური მდგომარეობის შესახებ მომზადებული ანგარიში გაასაჯაროვა. ნუკრი დოლიძე, ბესარიონ ჭოხონელიძე, თამას გორგილაძე, გიორგი გაბაიძე, ვაჟა ვერულიძე, მამული შღენტი. ეს პირები ბათუმის წარმომადგენლობითი ორგანოს დეპუტატები არიან პარტიული ან დამოუკიდებელი კვოტით და მათ სხვადასხვა კომპანიის სახელი თვითმმართველობის მიერ გამოცხადებულ ტენდერებში ყველაზე მეტი მოგება მიიღეს. მათგან მუნიციპალიტეტს გადაუდებელი საჭიროების დასაბუთების გარეშე ათობით გამარტივებული შესყიდვაც აქვს გაფორმებული. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ყურადღებას იმ კატეგორიის ადამიანთა წრის გაფართოების აუცილებლობაზეც ამახვილებს, რომლებსაც ქონებრივი დეკლარაციის შევსება დაევალება. მერიას კი მოუწოდებს გამარტივებელი შესყიდვა მხოლოდ უკიდურესი საჭიროებისას გამოიყენოს. უფრო ვრცლად ქონებრივი დეკლარაციებისა და მათი მონაწილეობის შესახებ მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერებში დღის მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. Მოკლეული მასალა შეგვიძლია გამოვიყენოთ იმის დასამტკიცებლად, რომ ნამდვილად პროცესები ტენდერების ჩამოყალიბებას, ტენდერების გამართვასთან დაკავშირებით შეიძლება შემთხვევაში იყოს გამჭვირვალე, იმიტომ რომ კომპანიები, რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას ტენდერებში, იყვნენ მხოლოდ ერთი პრეტენდენტის წარმოდგენილი, ანუ მათ კონკურენტი არ ყავდათ. ბათუმის საკრებულომ წლების განმავლობაში ჩამოაყალიბა პრაქტიკა, როცა გამარტივებულ შესყიდვებს აფორმებდა იმ კომპანიებთან, სადაც წილებს ფლობდნენ ბათუმის საკრებულოს წევრები, რაც ბუნებრივია აჩენს კითხვას კორუფციასთან დაკავშირებით. საუბარია 6 დეპუტატზე, რომელთაც პირდაპირ კავშირი აქვთ კომპანიებთან, რომლებიც იმარჯვებდნენ კომპანიებში, იმარჯვებდნენ ტენდერებში და ასევე მათ კომპანიებთან ფორმდებოდა გამარტივებული შესყიდვის ხელშეკრულებები და საუბარია მილიონობით ლარზე.